გადაცემა 360 გრადუსია ეთერში. ბათუმში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ხელისუფლება ისევ პოლიტიკურ კონტექსტზე საუბრობს და ამბობს, რომ პარტიის რიგებიდან აქციის მონაწილე ერთი პირის გათავისუფლებით ოპოზიცია პასუხისგებლობას ვერ მოიხსნის. ოპოზიცია კი ისევ აპელირებს სტრუქტურებს შორის დაპირისპირებაზე. რა ხდება დღეს ბათუმში? სწორედ ამ თემებზე საუბრობთ რესპუბლიკელ და ბათუმელ დავით ბერძენიშვილთან ერთად. მოგესალმებით ბატონ დავით, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. თქვენ მადლობა, რომ მოგწონდით. რა თქმა უნდა, მინდა საუბარი დავიწყო იმ მოვლენებით, რომელიც რამდენიმე დღის წინ განვითარდა ბათუმში, ვანდალური დარბევა ქუჩებისა. თქვენ რა შეფასებას მისცემდით? მარტივად კითხავთ, რა მოხდა ბათუმში და რა ხდება დღეს ბათუმში? მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ნახევარი სიმართლე და მეორე ნახევარი ტყუილია, როგორც მოქმედი, ისე ყოფილი ხელისუფლების ამ მიდგომებში. ნაციონალური მოძრაობა პოსტფაქტუმ ლაპარაკობს იმაზე, რომ აი სტრუქტურებს შორის ეთყობა დაპირისპირება იყო და ამ შემდეგ თავიდან ამაზე არ ლაპარაკობდა. ქართული ოცნება რო ლაპარაკობს, რომ ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკური შემადგენელი შეძინა ამ პროცესს, ეს სწორია, მართალია, მაგრამ ნაციონალური მოძრაობას არ დაუწყია, ვერ მტკიცდება, რომ ნაციონალური მოძრაობის დაწყებულია მთელი ეს პროცესი პატრულის თანამშრომელსა და მამაშვილ შორის შეკამათებიდან მოყოლებული. სიმართლე ის არის, რომ ერთი შემადგენელიც არის და მეორეც. სტრუქტურებს შორის დაპირისპირებაც როგორც ჩანს არის, ეს ყველაფერი გამოსაძიებელია და ნაციონალურმა მოძრაობამ უკვე რამდენიმე საათის შემდეგ ქუჩაში ბევრი აღელვებული ადამიანი რო დაინახა საკუთარი პოლიტიკური ნაკნა, უნდა ვთქვა, უმწიფარობა გამოავლინა. რეალობა ასეთი არის და პრაქტიკულად დააპირა ამ ეგზალტირებული ხალხისთვის სოლიდარობის გამოცხადება ამ სიტყვებით მიმართა. სათავეში ჩადგომოდა ამას. ქუთაისში შეიკრიბნენ, ძალიან მცირეწყოვანი ჯგუფი იყო, მაგრამ მიმართავთ აჭარელ ძმებს, გამოაცხადე სოლიდარობით. პარლამენტის წინ რუსთაველზე ნიკარურუამ, რომელსაც კი აქვს გამოცდილება, მაგრამ ეთყობა ისეთი მძიმე შეკვეთა იყო მათი არაფორმალური ლიდერისგან, რომელიც ქვეყნის მოქალაქე არ არის, რომ აი ქუთაისი, ბათუმი, თბილისი შეიქმნა კერები და ბოლოს იყო დაგვირგვინება, უკვე თითქმის 5 საათი ხდებოდა, როცა ლევან ვარშალომიძე გამოვიდა და სოლიდარობა დაადასტურა და ამასთანავე საღამოს 6 საათისთვის აქციაც დაანონსა ბათუმში. ეს მას შემდეგ, რაც უკვე 2 საათზე მეტი ხნის განმავლობაში, თითქმის 3 საათის განმავლობაში, უკვე რამდენიმე ათეული ადამიანი, შესაძლო 100-მდე ადამიანი ქუჩის იმ მოზდილ მონაკვეთს არბევდა, მანქანებს წვავდა და ასე შემდეგ. ასე რომ ეს ნაციონალურ მოძრაობას თავის წილი აქვს ამ პასუხისმგებლობის, მაგრამ თავი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, არის ხელისუფლების. ის რომ ყველაფერი დამთავრდა უსისხლოდ და რომ რაღაცა აქციის მონაწილეებში, რომლებმაც მშვიდობიანი აქცია არც კი იყო ის აქცია პრაქტიკულად მშვიდობიანი, იმდენად სწრაფად გადაიზარდა ეს ძალადობრივ ქმედებებში, დაზარალებულები ხელისუფლების წარმომადგენლები არიან, არამარტო პოლიციელები, არამედ ყოფილი საგრებულოს თავმჯდომარე. სანამ ვისაუბრებთ ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე, აქვე მინდა დავაზუსტოთ. ანუ თქვენ ამბობთ, რომ თქვენი ვერსიით ნაციონალური მოძრაობა მხოლოდ შემდეგ შეუერთდა, ასე ვთქვათ, დაინახა კარგი ნიადაგი იმისათვის, რომ პოლიტიკური ინტერესებისთვის გამოეყენებინა ის, რაც ხდებოდა ბათუმში? ასე ჩანს და თუ ეს ასე არ არის, დაგვიდასტუროს ხელში, ჩვენ პირველებმა რესპუბლიკელებმა როგორც კი გავიგონეთ სიტყვები, რომ არიქა თათრებს გვეძახიან, მაშინვე მივხვდით, რომ საქმე მაქვს რუსულ ნარატივთან, საბჭოთა პერიოდთან, ჩვენ წინააღმდეგ იყენებდნენ ამ ტექსტებს, ასან აბაშიძის პერიოდთან. ეხლა როცა გვეუბნებიან, რომ 500-ჯერ რომ არის ტირაჟირებული მედია საშუალებებში, უამრავ მედია საშუალებაში ეს სიტყვები, რომ თათრებს გვეძახიან და ეხლა ჩვენ გავჩერდეთ და ეს აღარ ვახსენოთ, ეხლა ეს სირაკლემას პოზიცია, ეს არ არის სწორი, პირიქით უნდა გავაშარჟოთ ეს ტერმინი. ჩვენ არ გვეშინი ამ ტერმინს აჭარაში, ვარ დაბადებული, გაზრდილი, პოლიტიკური საქმიანობა იქ დავიწყე მეც, ხათუნა სამნიძოას პარტიის თავმჯდომარე, რომელიც პარტიის სახელით თავიდანვე ჩაერთო ამ პროცესში და ზუსტი კვალიფიკაცია მიცა. თავიდანვე მიმართეთ ჩვენ, რომ ეს არის მაპროვოცირებელი ამბები, რომ ჩვენ ვიცოდით
Konda informatsiya eset utkhari jurnalistebs medias tel sazogadoebas rom modi gavarkviot susis romelime ofitseri khomar daujarimebia da khomar daukavebia patruls am dgheebshi aghmochta ro ki aseti aris khipiani ipoves medias media mipova da dadasturis mat es khipiani asanabashidzis drosats gvarbevda asano Is Roberts, Ulak Erbit Kwanso, Is Sakla, Samkatsian Axias, Veratskov, Sotsadanos, Magna, Missi Facebook Verdi, Missi Organizebulia, Arasodes Ardajilam, Helisuplevisos, Odessas, Anon Darweb, Shadioda, Respublika Irakli Chavleshwitz, Inardek, Rotsa Irakli, Sakrebulos Taujomare, Koriata Samet, Totmeslevshi, National Lebis, Praxis Taujomare, Sumagle Sapchoshe, Petra Zambachizes, Quetschida, Chartka Taushe, the Ardajila, კაცხებს ისროდა და ასე შემდეგ. Ის ბათუმში ყველა მიცის, მათ შორის ქართული ოცნების წარმომადგენლებს, რომ არის ადამიანი, რომელსაც თავისთავად გავლენა არ აქვს, მაგრამ გამოსახენებელი ასეთი ამბები. აი ეს არის მნიშვნელოვანი და მე ბაპატია დავამთავრებ მაზრს პრემიერმა რომ თქვა რომ არის რაღაცა მართულობის ნიშნები. Კარგი იქნება საქართველოს ხელისუფლება, ამის დიდი იმედი არ მაქვს, ისე როგორც ერთი წელი გავიდა მას მე რაც პარული ჩანაწერები გაავრცელეს ადამიანების პირად ცხოვრება, შეურაცხყოფა მიაყენეს და არაფერი არ გამოუძიებია და კორცხელი არ არის და უამრავი რამ არის გამოსაცებელი. Ამიტომ კარგი იქნება, როცა ამბობს პრემიერი კვირიკაშვილი, რომ იქ რაღაცა მართულობის ნიშნები იყო, ასეთ ელფერს ტოვებს. Ელფერი კი არა, ასე იყო, მართული იყო, ასე არ ხდება პატრულსა და დაჯარიმებულ მძღოლ შორის ურთიერთობები და უცებ ასობით და რა ვიცი ათასზე მეტი ადამიანი ქუჩაში არ იკრიბება. არ ხდება ამდენი მობილიზებული ნასვამი ადამიანის ერთად ყოფნა ქუჩაში. როდის მერია, რომ ადამიანებს, დემონსტრანტებს აღარ ეშინიათ სპეცრაზმის და ქვებს ესვრიან სპეცრაზმს. Ჩვენ ხო ვიცით, რომ სპეცრაზმთან მეტი სიფრთხილეა საჭირო. Ეს პირველი შემთხვევა კი არ არის. ასლან აბაშიძემ ასე დაიწყო მის საქმიანობა. Პირველი პოლიციელის დანიშნა თბილისიდან აჭარაში, ეს პრობლემატური იყო ასლან აბაშიძის დროს 91 წელს 20 აპრილს მან მოიწყო ესეთი აქცია, როცა შევარდნენ მაშინდელი აჭარის შინაგან საქმეთა მინისტრის მამუკა კობახის კაბინეტში და მოითხოვეს ჩვენ გვინდა ადგილობრივი კადრი მინისტრად. ასლან აბაშიძის დროს ეს ტირაჟირებული იყო და მას მე რაც 2004-ში ასლან აბაშიძე ჩვენ ბათუმლებმა, აჭარის ცხოვრებმა, საქართველოს მოქალაქეებმა, ყველა მერთა მთელმა ქვეყანამ დავძლიეთ და არავითარ პრობლემა არ აქვს, მინდა ვთქვა. Nulovania საფრთხე რომ აჭარაში ვინმე შეძლოს რაიმე აი კახიკალაძემ არის ეს ტერმინი და საშინელება თქვა. Ვარგა ხო რო არის ის ამიტომ ეთნიკურ ნიადაგზე მოხდა პოლიტიკური დაპირისპირება. Ვის ქართველებსა და ვინმე სხვა შორის ალბათ გულისხმობდა კუთხურ ნიადაგზე რაც ასევე არ არის სწორი, რაც ასევე სისულელია. Ჩვენ პირდაპირ ვერსიას ვთავაზობთ ხელისუფლებას, რომელსაც უკვე ბევრი არაპირდაპირი ფორმებით იმეორებს რომ მოდი ესე ვქნათ, ნახოთ მართლა ხომ არისო ეს რომელიღაცა გაღიზიანებული ადგილობრივი ჯგუფის, რომელიც პატრულის ახალმა უფროსმა ჩამოაცილა პატრულის ხელმძღვანელობას, უსაქმური იყო პატრული წლების განმავლობაში, გაღიზიანებული ამ ჯგუფის რევანშის მცდელობა, მაგრამ მე ვეღარ მართ ეს პროცესი. რევანშის მცდელობა, რომელიც მოყვა სუსის ორი თანამშრომლის დაჯარიმებას, ან თქვენ ასლან აბაშიძის პერიოდი ახსენეთ და ყველას კარგად ახსოვს ეს პერიოდი, როდესაც ცენტრალური ხელისუფლება ვერ მართავდა აჭარაში პროცესებს. Ანუ რისი თქმა გვინდა თუ კი სუსის ორი თანამშრომლის დაჯარიმებას მოყვა ასეთი მასშტაბის საპროტესტო ტალღა, შეგვიძლია დღეს ვთქვათ, რომ ცენტრალურ ხელისუფლებას ისევ უჭირს გარკვეული კონტროლის დამყარება აჭარაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. Უსაგდებულობის ამბავია, უუნარობის ამბავია, არაკვალიფიციურობის ამბავია. Ამიტომ პოსტფაქტუმ, თორე ასლან აბაშიძის რეჟიმი ვერ მოერია ქართველ ხალხს, ვერ მოერია ბათუმს. Ბათუმი იყო ეპიცენტრი ასლან აბაშიძის წინააღმდეგ ბრძოლის, თორე ახლა დესანტს კი არ გაუგდია ეს აქედან. ბათუმელებმა და აჭარაში მცხოვრები ყველა რაიონიდან ბათუმში ჩასულმა ქალაქის ცენტრში უნივერსიტეტთან უმაღლეს საბჭოსთან შეკრებილ 10000-ობით მომიტინგემ და მანამდე საპრეზიდენტო არჩევნებში აბაშიძის გაკოტრებამ საპარლამენტო არჩევნებში 2004 წლის 28 მარტს აღორძინების დამარცხებამ ბათუმში ჩვენ დავამარცხეთ აღორძინება ბათუმში, იძულებული გახდნენ და ვერ გადალახა ბარიერი მოპარული ხმებითაც კი და იმდენი ვეღარ მოიპარა. ამიტომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ არ გვაშინებს არავითარი რაღაცა განკერძოების ამბავი. ჩვენ ვეუბნებით ხელისუფლებას, რომ ვარაუდობთ მაღალი ალბათობით
ყავს ამის შესაბამისი ფიგურები. ერთი გვარი, მეორე გვარი, ღოღობერძე, ყიფიანი, გითხარით, შეისწავლეთ ის ხალხი, ვინ დაათრო ეს ხალხი, ვინ გამოიყვანა ეს ხალხი, რა წილი აქვს ნაციონალურ მოძრაობას მერე ჩართვაში, ამ პროცესებში. გასაგებია, ნაციონალურ მოძრაობამ ნაგვიანებად გარიცხა მისი წევრი, თავისუფალი ზონის წევრი, რომელიც ულტიმატუმს უყენებდა ხალხს, ნიღბიანები ედგა უკან, პატრულს უყენებდა ულტიმატუმს იმ დემონსტრანტების, ანუ ვანდალიზმის ჩამდენი ხალხის სახელით. მაგრამ მე მინდა დაუბრუნდე იმას, კარგია რომ გადავრჩით, მაგრამ ეხლა ის რომ იცი რა, 2-3 მანქანის დაწვა არ იყო იმდენი პრობლემა, დავღალეთ ის ხალხი და მერე დავაკავეთო, გავფანტეთო, ეს ასე არ არის, იქ მაღალსართულიანი სახლებია. იქ ათასობით ადამიანი ცხოვრობს. ამიტომ დღეს შინაგან საქმეთა მინისტრმა გააკეთა განცხადება, რომ სამართალდამცავები თავს მერ მისცემდნენ იმის უფლებას, რომ უხეში ძალა გამოეყენებინა და პოლიცია არ ჩაერია იქამდე, სანამ ქუჩაში მხოლოდ კრიმინალები არ დარჩნენ. ქუჩაში კრიმინალები იყვნენ 2 საათით ადრეც. ავიღოთ კადრები, ყველა ტელევიზიით უყურებდით. 2 საათით ადრეც, სანამ დაიწყებოდა სპეცრაზმის მსვლელობა, სპეცრაზმს ხო საერთოდ არ დაჭირდა არანაირი შეხება იმ ქუჩაში კრიმინალებთან. არ დაჭირდა, დაიფანდნენ. 2 საათით ადრეც ასეთივე ცოტა რაოდენობის ადამიანი იყო იქ დარჩენილი. ამიტომ მე არ უსურვებდი შინაგან საქმეთა მინისტრს, ეხლა ჯამში გადავრჩით. ჯამში სპეცრაზმა კარგად შეასრულა, რაც დაავალეს ის, და ეხლა რაღაცა ტიპის შეცდომები მოუვიდა და არ შეიძლება ქალაქი დაარბევინო, როდესაც შენ უკვე ძალა გაქვს და ლეგიტიმური ძალა შეგიძლია გამოიყენო, როცა მართლა მხოლოდ ვანდალები და არიან დარჩენილი, როცა ცოტანი არიან, ალყაში შეგიძლია მოაქცე და აშენ. მე მინდა დაუბრუნდე საკითხს. მიხეილ სააკაშვილი ერთ ტელევიზიაში ვიხუმრე, რომ არჩევნების წინ დადგა ოდესაში შავი ზღვის პირას ნაპირზე და სანდრამ აქ თქვა, რომ მწანიში ამოვა და მოკლედ ხალხ შეეშინდა, ბიზინა ივანიშვილმა დანიშნა სააკაშვილი რუსთავი 2 მტრის ხატად და მიიღო ამ ორმა პარტიამ ჯამში იმაზე მეტი, ვიდრე თითოეულს ჰქონდა რეიტინგი, ჯამში 3-4 ხმებს. სხვა ამბავია, რომ ნახევარზე ნაკლები ხმებით, 3-4 მანდატები ცუდი საარჩევნო კანონით, სააკაშვილის მახინჯის საარჩევნო კანონით ივანიშვილმა მიიღო მანდატები პარლამენტში. ის დრო დამთავრდა. დღეს იგივე ნარატივი არის. ის, რომ ჩვენ უკნიდან დავიწყოთ შეფასებები და ეს ამბები გადავაბრალოთ, რომ ნაც მოძრაობა ამბობს, არა ქართული ოცნება, აი ნახე რა ცუდად იქცეოდა და ქართულ ოცნებას უპირატესობა აქვს, ეხლა რომ მისი პირველ საათებში დაბნეულობა გადააბრალოს ნაცმოძრაობას, რომელმაც მაპატიე და რა ვიცი შეიტენა ამ აქციაზე პასუხისმგებლობა, როცა კრიმინალებთან დარჩა. ლევან ვარშალომიძის მოწოდება, ეს ხო თითქმის დილის 5 საათი იყო აბსოლუტურად ანტისახელმწიფოებრივი და უპასუხისმგებლო, იმიტომ რომ ამ დროისთვის ხომ ყველასთვის ცნობილი იყო, რომ საქმე ჰქონდა ვანდალურ დამრბევებთან. ამ დროს არავითარი დემონსტრაცია არ იყო, ამ დროს იყო მხოლოდ მანქანების დაწვა, ქვაფენილების ამოყრა, ცუდი სკანდირებები, ნუ მოკლედ სულიად ესეთი ვითარება მცირერიცხოვანი ჯგუფების. ასე დროს სოლიდარობის გამოცხადება და აქციის დანიშნვა, ეს იყო დიდი შეცდომა. ეს შეცდომა პრაქტიკულად აღიარა მე ნაციონალურ მოძრაობამ დიდი დაგვიანებით, დღის 3 საათს, ანუ 6 საათზე დანიშნული ვარშალომიძის მიერ დაანონსებული აქცია მათ მოხსნეს. პარლამენტის თავმჯდომარემ აღნიშნა, რომ შესაძლებელია პოლიტიკური სანქციებიც კი დაეკისროთ. თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, რა პოლიტიკურ სანქციებზე შესაძლებელია იყოს საუბარი, თუ კი ნამდვილად გამოძიებამ დაადგინა კვალი პოლიტიკური ინტერესებისა მთელ სამ პროცესებში? ივანიშვილის გარეშე ასეთი ამბები არ ხდება, მე მესმის. ივანიშვილმა, როცა სააკაშვილი რუსთავი 2 დანიშნა მტრად, სააკაშვილმა 27% აიღო და ამის მერე, ანუ შეზღუდეს სხვა ოპოზიციური პარტიების სივრცე ქართულმა ოცნებამ და ნაციონალურმა მოძრაობამ. შევარდნაძე აბაშიძის მეთოდია, გამოვლილი გვაქვს ყველას, ყველამ კარგად ვიცით, მტრის ხატის შექმნის უნარი ხალხის დააშინეს, რომ ვაიმე მართლა არ მობრუნდეს მიშაო და ქართულ ოცნებას მიცა იმ ხალხმა ცხმა, ვისაც გულზე აღარ ეხატებოდა ქართულ ოცნება, მაგრამ ეხლა სხვა პარტიებისთვის ვეღარ გაიმეტა ეს ხმები, უფრო კონცენტრებულად მიცა ისევ ივანიშვილის პარტიას. მაგრამ დამთავრდა ეს ვითარება, იმიტომ რომ რუსთავი 2-ის პროცესით დააპირა ხელისუფლებამ, რომ აი ეხლა რუსთავი 2-ს ჩავიდებ ჯიბეში.
მაგრამ მეორე დღეს ევროსასამართლომ სტრასბურგში ხელისუფლებისთვის სრულიად მოულოდნელი გადაწყვეტილება მიიღო, შემდეგ თელმა კოლეგიამ სტრასბურგში ეს დაადასტურა. ამას მოყვა ის, რომ ჩვენ შენგენში შეგვიშვეს, ჩვენ ძალიან დიდი წარმატება მივიღეთ თელმა ქართველმა ხალხმა, ყველა ხელისუფლებამ, შევარდნა ის ხელისუფლებიდან მოყოლებული, რომლის ოპონენტი ვიყავი, სააკაშვილის ხელისუფლებით, რომლის ოპონენტი ვიყავი და ქართული ოცნების ხელისუფლებით, რომლის ოპონენტი ვარ ახლა. ამ ვითარებაში ყველა დროს რაღაცა ჩვენი შესაბამისი წვლილი შევქონდა, ზოგჯერ ტაკლები, ზოგჯერ მეტი და ბოლოს განსაკუთრებით საკმაოდ მსუყე, სწორედ ამ წარმატებაში ჩვენ რესპუბლიკელებსაც. მაგრამ ეს ქართველი ხალხის მიღწევა და დამსახურება, ევროპამ თქვა, რომ კი, თქვენ ხართ ევროპელები, ჩვენ ვთქვით, რომ ვართ ევროპელები და ამიტომ აი ამ ზონაში სვლა, სამეზობლო პოლიტიკიდან ერთ-ერთ ქვეყანა ვართ, ვინც ეს უკვე მივიღე და ბევრს არც ემუქრება ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რა კი ევროპა, მისმა დედაქალაქებმა, სტრასბურგმა და ბრიუსელმა, სამართლებრივად და პოლიტიკურად ჩათვალეს, რომ საქართველო უკვე ევროპა, ამიტომ საქართველოს მიმართ როგორც სამართლებრივი, ისე პოლიტიკური ინტერესი და ევროპული წესები, ცხოვრების, სამართლის, პოლიტიკის წესები, კეთების, მედიასთან ურთიერთობის გაავრცელეს. და ამიტომაც არის, მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ქართველ ხალხს დაგვეხმარა როგორც სტრასბურგი მისი სასამართლოს გადაწყვეტილებით, ისე ბრიუსელი ყველა პოლიტიკური ჯგუფის შემოხმიანებით, რომ არ ვუსურვებდი ხელისუფლებას, რომ ცალკე რუსთავი ორისთვის მოძებნოს კონტროლის მექანიზმები, სანამ არ დამთავრდება საქმე სტრასბურგში, ასეთი ნოტებიც გაისმა. რუსებმა გააკეთეს ეს საკუთარ საკონსტიტუციო კომისიას, პუტინმა მისცა უფლება, რომ ევროსასამართლოს გადაწყვეტილები არ იყოს რუსეთისთვის სავალდებულო. მეორე მხრივ, არ უსურვებდი ამას ხელისუფლებას, მე იმედი მაქვს, რომ ასეთ უგუნურებამდე მაინც არ მივლენ, უფრო რიტორიკა. მეორე მხრივ, არც იმას უსურვებდი, რომ დაუპირისპირდეს ევროპარლამენტის შემადგენლობას ყველა პოლიტიკურ ჯგუფს. ჩვენ რესპუბლიკელებმა არც დამიმალავს ეს, ჩვენი შესაძლებლობები გამოვიყენეთ. ლევან ბერძენიშვილმა პირადად მიწერა წერილი ლიბერალების იმ წარმომადგენლებს, ვინც საქართველოდან პროცედურების არც თუ ზუსტი დაცვით წარდგენილი მოსამართლეებიდან ერთი განსაკუთრებით უნდოდათ ქალბატონი ევა გოცირიძე, რომ სტრასბურგში დანიშნულიყო მოსამართლედ და პოლიტიკურ მოსამართლედ ნიშნავდნენ. განა წინა, ვინც ეხლა არის, ის არ დანიშნა სააკაშვილმა პოლიტიკურ მოსამართლედ, რა თქმა უნდა დანიშნა, მაგრამ ის, რომ ცუდი იყო სააკაშვილი, კი არ ნიშნავს, რომ ეს გვამართლებს ჩვენ. ამიტომ მე ვამბობ, ჩვენი რესპუბლიკების მიდგომა ასეთია: ბათუმი, აჭარა სასაზღვრო რეგიონია, ერთი ყოფილი მეტროპოლია, რომელიც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია იქვე მეზობლად, ეგრე რუსეთია, რომელსაც მისი უშუალო მართველი ყავდა აჭარაში, ასანაბოში სახი, და ეხლა ეს ასანაბოში რუსეთშია, სხვაგან კი არ არის, იქ შეიფარეს თავისი კაცი. ასეთ ვითარებაში თურქეთია, რუსეთია, საზღვარია, ბევრი პრობლემა. ასეთ ვითარებაში როგორ წარმოგიდგენიათ მოვლენათა განვითარება ბათუმში? დავხურდავდეთ, რომელი პარტია რომელს დააბრალებს? ქართული ოცნება ნაციონალებს, ნაციონალები ქართულ ოცნებას. ეს ხო შეცდომა, ეს იყო გადაცდომა. მე არ მაქვს ეხლა ამ თემებზე რესპუბლიკელები პოლიტიკური ქულების რაღაცა მოძღვაების მომლოდინე, ჩვენ ზურგზე გადაიარა ასანაბაშის რეჟიმმა, სხვის ზურგზე კი არ გადაულია. აჭარაში მცხოვრები საქართველოს მოქალაქების და პოლიტიკური ძალებიდან რესპუბლიკელების და ერთი ორი პერიოდულად თუ შემოგვემატებოდა ზურგზე გადაიარა, პირადად ჩემ ზურგზეც გადაიარა. ამ ჩემი მეგობრებს ირაკლი ჩავლეიშვილის, თემურ ყურაშვილის, ბევრი რესპუბლიკელის ზურგზე გადაიარა და ამიტომ მე ვიცი ეს რა არის, ამიტომ მიხვდი ჩვენ მაშინვე, როგორც ეს ტერმინები გაჟღერდა, რომ რუსული ნარატივია და რუსული შეკვეთა არის. ამიტომ გამოვიძიოთ ეხლა ეს ყველაფერი. არის ვინმე ძალოვან სტრუქტურაში, რომელიც იმდენად გაღიზიანებულია საკუთარი დაკავებით თუ თანამდებობიდან გაშვებით, რომ ბედავს ასეთ პროვოკაციას. თბილისელი ყოფილა ეს კაცი, გორელი, გორელი, და ეს ხა გორისგან შექმნეს ტრის ხატი, ეს დააპირეს. თუმცა აქვე მინდა თქვა და ამით დავამთავრებ, რომ ნულია შანსი აჭარაში რაიმე ტიპის არეულობის შემოტანისა, იმიტომ რომ საერთოდ
გაუგებარია ლაპარაკი, კახი კალაძეს არაცხენდა ბოდიშის მოხდა ეთნიკური ნიადაგის ხსენების გამო, იმ შემთხვევაშიც კი თუ ის კუთხურობას გულისხმობს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. დავით ბერძენიშვილი, რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენთან ერთად და ინფორმაცია, რომელიც ამ წუთებში ვრცელდება